თავის თავად შეხვედრაში წუდი ნამდვილად არაფერი არ არის, მაგრამ აქ არის ერთი მკაფიო საფრთხე. ასეთი შეხვედრების წყალობით რუსეთის დელეგაცია მუდმივად ცდილობს დაარწმუნოს ჩვენი ევროპელი მეგობრები, რომ აღარ არის საჭირო საქართველოს საკითხის განხილვა სხდომაზე, აღარ არის საჭირო რეზოლუციები, იმიტომ რომ რუსები და ქართველები პირისპირ საუბრობენ ერთმანეთთან და პირისპირ უშუალოდ მოაგვარებენ ყველა პრობლემას. ამიტომ ხაფანგი და საფრთხე აქ არის იმაში, რომ არ მივიღოთ სურათი, როდესაც ამ შეხვედრების საბაბით ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა უარს იტყვის ჩვენი საკითხის განხილვაზე და ამის ნაცვლად შექმნება დელეგაციის ხელმძღვანელთა შეხვედრები, სადაც ოკუპაციაზეც კი არ არის საუბარი. აი ეს საფრთხე იყო წინა წლებში, მიუხედავად იმისა, რომ რამდენჯერმე მაშინდელი დელეგაციის ხელმძღვანელი პეტრე ცისკარიშვილი შეხვდა რუსეთის დელეგაციის თავმჯდომარეს, ჩვენ ეს საფრთხე არ დაგვიშვია და ამის გამო შემდეგ თვითონ რუსებმა შეწყვიტეს დიალოგი, ვინაიდან აზრი ვეღარ დაინახეს და ეს არის საფრთხე დღესაც. ამიტომ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში იქნება, ვინაიდან ამ სფეროში ჩვენ გარკვეული გამოცდილება დაგვიგროვდა, რომ არ დაუშვათ პროცესის ასეთი გავითარება, არ დაუშვათ ის, რომ ამ არაფორმალურმა თუ ფორმალურმა დიალოგმა ჩაანაცვლოს ის დებატები, რომელიც ღია ფორმატით, გახსნილი ფორმატით მიმდინარეობს ევროსაბჭოში და რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჯერ არ იცით აპრილში მიიღებთ თუ არა თქვენ მონაწილეობას ამ შეხვედრაში, რომელიც დელეგაციებს შორის უნდა გაიმართოს. გააჩნია რა საკითხები იქნება და რას ემსახურება ეს შეხვედრა. ვიმეორებ, არასდროს არ მქონია პრობლემა არც შეხვედრაში, არც ურთიერთობაში, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ ამ შეხვედრებმა, ამ ურთიერთობამ არ უნდა შექმნას ალტერნატივა ევროსაბჭოში საჯარო ღია განხილვის, იმ განხილვის, სადაც მონაწილეობენ ჩვენი ევროპელი მეგობრები და რაც არის ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. აი თუ ეს გახდა იმ პროცესის ალტერნატივა, რა თქმა უნდა ჩვენ ამ პროცესში მონაწილეობას არ მივიღებთ და შევეცდებით, რომ ეს არ გააკეთოს არც ხელისუფლება.